თავიდან დაიწყე, მაგრამ როგორც აი ამ კაცის კუბოსთან საპატიო ყარაულში იდგა პუტინი. Აი ამ კაცის კუბოსთან, რომელმაც უკიდურეს უბედურებამდე მიიყვანა რუსეთი. და თვითონ პუტინის სიტყვებია, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა ეს იყო მე-20 საუკუნის ყველაზე დიდი გეოპოლიტიკური კატასტროფა. მაგრამ ამას თავი გავანებოთ. მე-20 საუკუნემდე ქვეყანა იყო ერთ სისტემაში. ბურჟუაზიული სოფლიო იყო, სადაც იმპერატორები იყო, სადაც სახელმწიფოები იყო და ებრძოდნენ ერთმანეთს ქონებისათვის, საზღვრებისათვის, ტერიტორიისათვის, სიძინისათვის, ზოგი ქალისთვის იბრძოდა, ზოგი კაცისთვის იბრძოდა, ზოგი მიწისთვის. მე-20 საუკუნეში გაჩნდა მოძრაობა, რომელიც უნდა სოციალურ სამართლიანობაზე ყოფილიყო აგებული და როდესაც იგრძეს ამ ქვეყნის ჩამოყალიბების სიძლიერე და სოციალისტური სამართლიანობის და თანასწორუფლებიანობის გემო გაიგო ხალხმა, ამ მილიარდერებმა შექმნეს კავშირი, რომ თავიანთ სახელმწიფოში არ გადასძირიყო ეს და დაისახეს მიზნად, რომ უნდა მომკვდარიყო ის სახელმწიფო, სადაც თანასწორუფლებიანობა და ეს ეკონომიკური თანასწორუფლებიანობა უნდა ყოფილიყო. და იმ წუთშივე ჩაიდო პროგრამაში, რომ უნდა ძირშივე მომსპარიყო სოციალიზმის ხსენება და საბჭოთა კავშირი. სტალინის სიკვდილი უშუალოდ კაპიტალისტებთან არის დაკავშირებული. 1956 წლის 9 მარტი, სისხლიანი 9 მარტი. ეს ამერიკელების მოწყობილი დარბევა იყო, მოსყიდული ხრუშჩოვის მიერ. და ჩვენ რომ გონია, რომ ყველაზე დიდი, ესე იგი, სპეტაკი კომუნისტი და სტალინური იდეების გამგზელებელს მოვიდა ხელისუფლებაში ეს ანდროპოვი. ანდროპოვი ყოფილა თურმე, აი ახლა როგორც ახალი ისტორიული საბუთებით ირკვევა, პირველი კაცი, ვინც რომის ხელშეკრულებას ხელი მოაწერა პირველად საბჭოთა კავშირის დაგრევის დოკუმენტზე. იქიდან მოყოლებული ეს ახლა მთლიანად მთელი ანატომია ამისი დაწერილია, რასაც ქვია გოლგოთა და ამაში ჩადებული იყო რესპუბლიკების გაშლა საბჭოთა კავშირიდან და მერე თვითონ რუსეთის დაქუცმაცება. ამის გამო მოხდა ზუსტად 1989 წელს 9 აპრილი მე მაშინ მოსკოვში გახდით 6-ში, 7-ში და 8-ში. და ამიერკავკასიის კურატორი ცენტრალური კომიტეტიდან იყო ერთი ვინმე რუდენკო, რომელიც სრულიად შემთხვევით შევხვდი, ესე იგი, საქართველოს საელჩოში, ჩამოათვით ხელი, შემიყვანა ოთახს და მითხრა, 8 მაისს, და მითხრა, რომ ხვალ თბილისში ძალიან დიდი უბედურება მოხდებაო. ესე იგი, გაცემულია განკარგულება, რომ უნდა, ესე იგი, მოხდეს ამ მომიტინგეთა განადგურება, რომელიც ესე იგი ტანკებით, არტილერიით, ყველაფრით, ესე იგი, მომზადებული იყო რომ წინააღმდეგობა გაეწევა იმისდა, რომ იარაღი ერთი კაცის რუსის რომ უკარიყო, ალბათ დაბომბილი იქნებოდა ქალაქი. დღეს დამირეკა ერთმა ჩემმა მეგობარმა ნუგზარ ფოფხაძემ და მომილოცა 9 აპრილი. და ამას მოვაყოლეთ მერე საუბარი. და ლაბარაკი ჩამოვარდა ვისი მშოობით მოხდა 9 აპრილი და მითხრა რომ ეხლა ის აქამდე არ მითქვიაო და შუა შევთავაზეთო პატიაშვილს რომ წყლის ჭავლით დაგვეშალა ეს ამ რუსთაველზე გაფერილი ამ საბლებში და ლეიბებში გახეული ახალგაზრდები ნუ რა არ კეთდებოდა აქ ამ რუსთაველზე მე იქ მაქვს ნახული ეს ყველაფერი ხო და დაგვეშალა წყლითო არაო ეხლა რომ წყალი დავასხათ ამხელს გაცივდება ეს ბავშვები რაღაცებიო ეს ალბათ ან 56 წლის მჟავანაძისეული გამოთქმა იყო რომ ნამდვილად წინააღმდეგი იყო რომ ეს პაჟაკამანდა მიეშვათ და ხალხი ცხამავს ესე იგი ძალიან სიცივეები იყო მაშინ მონაწილე ვიყავი 9 აპრილს 9-ში ვარ ამ უბედურებას დანასწრები. როგორც 9 მარტს ამ დარბევაში, ისე 9 აპრილს და ისე კიდევ 26 მაისს 11 წლის. ხო, აი დაუკავშიროთ. დაუკავშირეთ. 11 დარბევა ისეთი სისხლისღვრელი, ისეთი წამებლური, ისეთ გვესწოდე, ზოგს მაღლა ისწოდნენ და ზოგს დაბლა. თუ არა, სულ ყველა რო ჩვენთვის მოეშვილათ ეს ზარბაზნები, ერთი კაცის ვერ გადავრჩებოდით ამდენ ხალხში, მაგრამ დაცხრილეს ის არც შეიძლებოდა მოერიდნენ, თუ არა, იქ იქნებოდა 1000-ობით კაცი დაღუპული 56 წლის 9 მარტს. ჩვენ ცოტა ძალიან შორს წავედით რა და დაუბრუნდით. იმიტომ ამბობ ეს ყველაფერი ამისი მოვსრე და ამისი გამკეთებელი იყო რუსეთი ამის დამგეგმარი იყო ყველაფერი რუსეთში ჩანერგილი ამერიკის დაზერვის მიერ და ყველაფერი მოყვება ამერიკული დაზერვისაგან რაც ხდება დღესაც მე ეხლა ნიკოლოზმა ძალიან სწორად აღნიშნა. ეხლა პატარა ბავშვი ხო არა ვარ, ამდენ რამეს ვარ გამოვლილი, ამდენ ამას ვარ ნაყურები და ამდენ რამე მაქვს მოსმენილი. უცხოეთის ხელი თუ არ ურევია, რა გონებამ, რა აზრმა, რა ხელმა დაწერა ის, რომ ერთადერთი პარტია რომელიც თავდადებული იბრძოდა ამ საქართველოს დამოუკიდებლობისათვის და მართლაც ერთი არ გაატარა რგბ-ის მონაწილეები რუსთაველზე და თავიანთი სისხლითა და თავიანთი ოფლითა და თავიანთი შემატყებით გარუჯულები მარტო იმათ კი არ ხდებოდა, ამათაც ხდებოდა. ხო და ასე რამოდენიმეჯერ გამოგვატარეს ამ უბედურებას და ამ კონსერვატორების პარტიის გაუქმება ამ არჩევნების წინა დღეებში ამ აბობოქრებულ ქვეყანაში ოკეანეში სადაც როდის ჩაიძირება დედამიწა და მათ შორის ერთი პატარა კუნძული საქართველო არავინ არ იცის ამ დროს გამომწვევად აკეთებ ისეთ პოლიტიკურ აქტს რომელსაც შეიძლება მოხდეს უზარმაზარი ტრაგედია საქართველოში. არ ვიცი ხა, როგორ გაჩერდება აი როგორ დაწნადება შაბათს გამოცხადებულის ამასო დაიბა განგებ ეხლა ამერიკა გამოიყვანს რაღაც ცირეოდენ ხალხს მაინც რომ ამას შერიოს ერთმანეთში რომ მუსიკრივი მოხდეს რაღაც ვიღაც თვითონ მოკლავენ ერთ კაცს და ერთ იმისი არ იყოს ერთი ორსული ქალი უნდა დაიღუპოს ვიღაცაო კაცო იმას 9 აპრილს ამბობდნენ ხო ისე მოკლავენ მიმეს რომელიც გახდება ესე იგი მთელი ქვეყნის ტრაგედიის ამბავი. Რატო ხდება ესა? ეს და სულიად შეგნებით იმ დღეს გამოჩნდა ამერიკის ელჩი შეხაჩებატორი ვიღაცასთან, იმ დღეს გამოჩნდა ვიღაცის შეხვედრა. ჩვენ ბრმები კი არა ვართ. Tükkan orori tuali gakta, hatsul tuat sakınsı pozde, moçina kura kutiye kusi katsi. Tanıcan ikez uam rabi agenti de kamsebi de mekute kolona gizit. Da şöyle guavs, sami milyon sa orori tuali, eksi milyoni tuali gigurem. Da zogi brmari da tkvauda, zogi kodla, zogi brutsiyaniya. Bakalım, sukvala ko brma arari. Çöz kom rahatsa zugurem. Tara, ხელისუფლება რამდენი ჩემი ახლობელი, რამდენი ჩემი ნაცნობი, რამდენი ჩემი მეგობარი. ხარ თიქადა, სხვანია, ხო ხედავ, დაბადების დღეებზე არ მოვდივარ თქვენთან, იმიტომ რომ რამე ნაპერწკალი არ მოგეკაროთ, იმისი რომ რუსოფილთან, მოსკოვთან დაკავშირებით რა მაკავშირებს, მაგრამ ბიჭო, ჩემი სიმართლე მალაპარაკებს თუ არა მოსკოვის სიყვარული კი არ მალაპარაკებს მე მაგრამ მე ის მალაპარაკებს რომ როდესაც ნოე ჟორდანია გურიაში მიტინგს ატარებდა რომ სოციალისტურ მოძრაობას უნდა გამოყვეთ გურულებო გურულებმა უპასუხეს რომ ჩვენ ვერ დაუბრუნდებით იმ ეპოქაში როდესაც ბავშვებს ყიდდითო ეს ჯერ კიდევ არ იყო რევოლუციის ის გარიჟაჟის კი ეს მომზადებულის პერიოდი იყო მაგრამ გურულებმა არ ითქვეს მე ჩვენ ბავშვების ყიდვაზე ვერ დაუბრუნდებით იმ ეპოქასო თვითონ წეს ნოე ჟორდანია ჩემი წარსული ასე პატარა წიგნი აქვს რაღაც ბროშურა და იმაში წეს მე ნოე ჟორდანიას გამართლებლად კი არ ვლაპარაკობ ეხლა მაგრამ ასეთი საქართველო იყო და ასეთი უბედურებაში ვიყავით გახეული ასეთ უბედურებაში გაგხვევთ ჩვენო ხელისუფლებამ დღესაც თუ ცოტა Kuadri almokhedit da tu anarşiyanelet, anda tu dayıçken, tu taviyar gaciret.